ნებისმიერი პრემიალური პროექტის ხარისხს საბოლოოდ განსაზღვრავს არა მხოლოდ არქიტექტურული ვიზუალი, არამედ ის საინჟინრო და კონსტრუქციული გადაწყვეტილებები, რომელიც ექსპლუატაციის პროცესში უზრუნველყოფს შენობის ენერგოეფექტურობას, რადობას და კომფორტს. იდეა პანორამას პროექტირების და მშენებლობის პროცესში ძირითადი აქცენტი გაკეთდა სწორედ ამ ტექნიკურ კომპონენტებზე, კონსტრუქციულ სიზუსტეზე, მასალების სწორ შერჩევასა და საინჟინრო სისტემების ინტეგრირებულ დაგეგმარებაზე. ფასადის საინჟინრო გადაწყვეტებების დაგეგმვისას პრიორიტეტი მიენიჭა როგორც ესთეტიკას, ისე შენობის ენერგოეფექტურობას. ინტერიერის არქიტექტურულ ნაწილში გამოყენებულია ფარული რიგელების სისტემა, რომელიც სივრცეს უფრო სუფთა, ერთიან და ვიზუალურად მსუბუქ აღქმას აძლევს. ხოლო ტერასების პლასტიკა და მომრგვალებული მინების მოაჯირები შენობის არქიტექტურას ბუნებრივ რელიეფთან ორგანულად აკავშირებს. ბინების დაგეგმარების პროცესში განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო სივრცეების ფუნქციურ ორგანიზებას, ინსოლაციას, ბუნებრივი განათების სწორ განაწილებასა და საცხოვრებელი გარემოს ოპტიმალურ მიკროკლიმატს. პროექტი ასევე მოიცავს თანამედროვე საინჟინრო და ინფრასტრუქტურულ კომპონენტებს. კეთილმოწყობილ რეკრეაციულ სივრცეებს, გამწვანებულ ზონებს, პადელის მოედანს და საერთო სივრცეებს, რომელიც კომპლექსის საერთო საცხოვრებელ ხარისხს მნიშვნელოვნად ზრდის. ბინები ბარდება მწვანე კარკასი პლიუს კონდიციაში, რომელიც მფლობელს საშუალებას აძლევს სარემონტო სამუშაოები ტექნიკურად გამარტივებულ და ეფექტურ გარემოში განახორციელოს. სწორედ ამ სტანდარტებით აშენდა პანორამა 1. პროექტი, რომლის თითოეული ეტაპიც ორიენტირებულია ხარისხზე, ტექნიკურ სიზუსტეზე და თანამედროვე საცხოვრებელი გარემოს შექმნაზე. იდეა დეველოპმენტი. მომავალი შენდება დღეს.